ბიჯე ტრამვაი. TikTok-ზე ვნახე, TikTok ვაირალია. ძველი ქალაქის ნანგრევები, როგორც ჩვენთან არ იყალა, ისე ოღონდ აქ მეტროშიც არის შიგნით. ესეთი მაკდონალდსი გაქვს და შიგნით ძალიან ლამაზი არის. სოფიას ყველაზე ცნობილი ტრამვაი. კი ბატონო. როცა ჩაქრება ჭადრებში ლამპიონების ნათება. ვარჩევთ ახლა ქეისების კი, ტელეფონების ჩამოსაკიდია, ნახე როგორია. ტელეფონზე მისაბმელი. მე ცოტა წავიხეფსე, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვიყავი. ვეძებთ საჭმელს. მარი, სად მიდიხარ ისე ჩქარა? საჭმელს ვეძებ, საჭმელს. ყველაფერი დაკეტილია. დღეს დაკეტილია ყველაფერი. შორი არის კიდევ? ნახე ბიჭო. ისე? ჭამს. უგაცრავად, რატომ ვდგავართ ქუჩაში? ველოდებით თვითმფრინავს, იქ უნდა გამოიაროს და რამდენ ხანში მოვა? ორ წუთში. შედეგენერატო. რა თქმა უნდა, ისევ შეეშალა გზა და წაგვიყვანა სხვაგან. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ყველა მეგობარმა იცის ჩემი ამ პრობლემის შესახებ. მაგრამ მაინც შენ მაინც მე ვარ რატომღაც ის ადამიანი, რომელიც ნავიგატორია. შავი და თეთრი არაგვის შერწყმა. ზემოთ რას გავს და ქვემოთ რა ლამაზია. ლამაზი ფისო ვიპოვეთ. მენიუ. ეს არის ნიკოლოზი. ეს არის მე, ესა ვარ მე. დასაჯდომები არ მომწონს უბრალოდ. წითელი ტრამვაი. ძალიან ლამაზი. და ეს ლამაზი ვინ არის? მე. მთელი ბულგარეთი მოვიარეთ და ისეთი ადგილი ვერ ვნახეთ, სადაც შევჭამდით საჭმელს. და მოვდივართ ისევ ფეხით. რაღაცა ძალიან მტერო და ადგილი ვნახეთ, სადაც მხოლოდ რიბაი სტეიკი და ეგეთ რაღაცეები იყო. ადგილობრივ ფასტ-ფუდში შევედით, სადაც თავიანთი კერძები ქონდათ ფასტ-ფუდად გადაკეთებული მოკლედ და ისეთი საშინელება იყო, რომ უკან გამოვბრუნდით. ცივი კერძები ქონდათ, არც გიმზადებდნენ და პირდაპირ გატანდნენ. ეხლა შემოვედით ფეშბურგერში და გავსინჯავთ აქაურ რაღაცეებს. ან არ გავსინჯავთ, უბრალოდ ვათვალიერებთ. ვნახოთ აბა არის თუ არა ვეგეტარიანული. ნიკა გვანახე აბა რა არის. არის ვეგეტარიანული. Vegetarian burger. ბურგერია. გაგიხარდა? კი. ეს არის ჩემი ბურგერები, ფრი, კოლა. ეს არის ჩემი ვეგეტარიანული ვრაპი კიდევ და ფრი. მეორე სოუსი. და ერთი რაღაცა. ჩემ კოლას ნუ სვამ მარიამ. რა მითხარი ვერ გავიგე. გრეიფრუტის არის და ოდნავ მომწარო გემო აქვს და გემრიელია. ნიკა, შენ რა შეუკვეთე? თათმის რა ტორტია. აუ, ეგ რის სოუსია გამართლია. კი, ცხარე არა, ჩვეულებრივი. დიდი მომაჭამა. სოიოს ვრაპია. საშინელება, არც შენ მოგეწონა, ხო? შეახედე იმის სახე. საშინელება. ჩვენ კაი ნაჭამ-ნასვამები წამოვედით, ახლა ვსეირნობთ, ცოტას გავივლით და მერე მივალთ სახლში, იმიტომ რომ უამრავი დასაგეგმი გვაქვს. პარალელურად დამწუხრებულები ვართ საქართველოში რა მოვლენებიც არის მაგის გამო და არაფრის ხარისხიც აღარ გვაქვს. მოვედით, გამოვყევით ტრანსპორტს და ნიკამ რა თქმა უნდა არასწორ გაჩერებაზე ჩამოგვიყვანა, სადღაც ტყეში ვართ, ღრეში ვართ. ხალხს გავუყვეთ, სანამ ანუ safe რო უკიდურესი გაჩერება, ოღონდ მართლა აქ ტრიალდება აგერ ტრამვაი. ნუ გეშინდიათ, მე აქ არ ვარ. ბო, შეიძლება ამ ბავშვმა მოგვპაროს რამე ისე რომ ვერც მიხვდე. აიმე.